Morgi gatatseba okupirebul regionshi ara kontrolebadi territoriidan ukanono sheyeregebulma zalema dges Pereviidan utsxveli diplomati gaitatsis. Loren Berwicki sopelshi adgilobrivi mosakhleobasdan shekhodras gegmavda gamtatsevlebi diplomati sanaslot 70000 dollars gamosasqidis sakhit itkhoden, magram kartuli mkharismir chatarebuli spetsoperatsiis shedegat prangi elchis bandporvirobisagan daxsna moxerxda. Iqo ormkhrivis rolats tumtsam skhverplis garashe operatsia. Mlezhebit nakhet Leman Davidzis siuzhetshi. Gushin საქართველოს მიერ არა კონტროლირებადი ტერიტორიიდან გადმოსულმა შეიარაღებულმა დაჯგუფებამ საჩხერის რაიონის სოფელ პერევიდან გაიტაცა საქართველოში საფრანგეთის საელჩოს პრესატაშე ლორენ პურვიკი. Loren Purviki, Perevidan, Machine Gaita Tesrodesats is Adgilobrimos Aleobas and Shekhodras Gegmota. Kantasablema diplomatic Katausu Plebisanaslot, Samus da Tiatas dollar in Moitroes, Potron shows Rulebu Shemtrovashiki, Missi liquidatsi Taimknen. Salovan structures band Horminabis Armochinadam Zevlis Usapto Territoria Zegada Guanadaevala. შეიარაღებული ჯგუფის ადგილმდებარეობის დადგენის შემდეგ სპეცოპერაცია საჩხერის სამთო მომზადების სკოლაში დაიგეგმა. რთული რელიეფური მდებარეობის გამო მიზნის შესრულება სამთო ალპინისტთა სამსახურს და ორ ტაქტიკურ ჯგუფს დაევალა. Kartul ჯარისკაცებს დავალების შესრულება საკმაოდ რთულ პირობებში მოუწიათ. Გამტაცებლები ვიწრო ხეობაში განლაგდნენ, სამხედრო შენაერთები კი ხეობის გარშემო ჩასაფრდნენ. ორმხრივი ცეცხლის სასიგნალო მაშხალის გაშვების შემდეგ გაიხსნა. დაახლოებით 5 წუთიანი სროლის შემდეგ უკანონო დაჯგუფების თითქმის ყველა წევრი ლიკვიდირებული იყო. სპეცოპერაციამ წარმატებით ჩაიარა. ძევალი განთავისუფლებულია. ძევალი არ არის დაჭრილი, არის ჩვენი მხრიდან ერთი დაჭრილი და მოწინააღმდეგე მხრიდან ერთი დაჭრილი დანარჩენი ლიკვიდირებულია. კარგახლის განმავლობაში ტყეში ვიმყოფებოდი, არ ვიცი რატომ ამიყვანეს მძევლად, ალბათ იმიტომ რომ საფრანგეთის საელჩოს წარმომადგენელი ვარ. არ ვიცი, ვერ გავიგე რა უნდათ ჩემგან. მგონი ქართულად ლაპარაკობდნენ, ვერაფერი გავიგე. მართლა ძალიან შემეშინდა. ქუჩაში ვიყავი, როცა მძევლად ამიყვანეს. შექმნილი რთული სიტუაციიდან გამომდინარე საქართველოში ცნობილი ადამიანის უფლებათა დამცველი დენის კიფის ჩამოვიდა. ის მთელი ოპერაციის მიმდინარეობას აკვირდებოდა. Ძალიან სერიოზული სიტუაცია იყო. მე აკავარ ვინაიდან მეგონარამ ალბათ ცოტა შემიძლია დავაქმარო, მაგრამ სამსუხაროდ სამხედრო გამასოვალი საჭირო იყო. Operatsiis tsarmatebit dasrulebis shemdegi etapi ukve uvneblad gadarchenili prangi diplomatis da dakavebulebis evakuatsia. Zevlis usaptkho adgilas gadaqvanistvis dinaris gadalakhva asajiro. Saevakuatsio operatsias samto danaqopi asrulebs. Rats sheizleba naklebi mozdraobebi gashvebis dros da netipuradreba instruktortan. Ambavi romlis monatsile tken chemtan ertad gaxdit simulyatsia iqo, romlis spetsialurat jurnalistebistvis chatarda. Es sachonebulis stavleba sachxeris samto momzadebis skolashi ertkviriani seminaris dasqmiti etapi iqo. Manamde ki jurnalistebma is sajiro unarchoebis sheizines, romlis konfliktebis gashukebis dros dachirdebat. Tlianat ganvikhilavt kursis shedegebs ekspertebtan ertad da shemde galbat gavagrzelebt savaraudot es ikneba sezonuri tipis skola. Programam sakmaot gamartulat da kargat chaiara, es iqo pirvali მცდელობა და პირველ მცდელობის პირობაზე განსაკუთრებით ვფიქრობ, რომ იყო კარგი. ფიზიკური მომზადება, ალპინიზმი, ბრძოლის ველზე პირველადი დახმარება, იარაღის კლასიფიკაცია, თავის დაცვა ნაღმებისგან კონვენციური და არაკონვენციური ფორმები, ჟურნალისტიკის საერთაშორისო სტანდარტები, მედიის უსაფრთხოება საომარი მოქმედებების დროს და სტრესულ სიტუაციებში მუშაობა. ეს იმ საგნების ჩამონათვალია, რომელიც ჟურნალისტებმა მოისმინეს. ამ ურთიერთობის გაგრძელებას შესაბამისად მოყვება ამ ყველაფრის დახვეწა, ყველა უარყოფითი შედეგის დახვეწა და მაქსიმუმ უნდა მივიდეთ იქამდე, რომ ეს ურთიერთობა იყოს იმ ჩარჩოებში და იმ წესებში ჩადებული, რასაც რეალურად კრიტიკული სიტუაცია და ბრძოლის ველზე კოორდინებული მუშაობა ითვალისწინებს. კონფლიქტური სიტუაციების გაშუქების სემინარი პირველი იყო საქართველოში და IWPR-ის და თავდაცვის სამინისტროს მეშვეობით ჩატარდა.